მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი ყოფები ტარო სარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტარო საჯარო გაშლა. ასეთ თემაზე, ტაროს გაშლა ადამიანზე, რომელიც ურთიერთობის ასაწყისშივე გასვლაზე ფიქრობს. ურთიერთობის ასაწყისშივე, ურთიერთობიდან გასვლაზე ფიქრობს. საინტერესოა, ხო? რამდენი რამე უნდა ვიცოდეთ ჩვენ ადამიანს, ვის ვურშვებთ ჩვენს ურთიერთობაში, თუ ის უკვე გასვლაზე ფიქრობს, რატო შემოვურშვეთ, ხო ესეა რა. ამიტომ მოდით ეს გაშლა იყოს იმ ადამიანებისთვის, ვინც აპირებს ვიღაცის შემოყვანას, ვინც უღებს კარებს კონკრეტულ პიროვნებას თავის ცხოვრებაში და რა უნდა იცოდეთ თქვენ ამ პიროვნებაზე. Ну, რა თქმა უნდა, ეს არის საჯარო გაშლა და გარანტიას ვერ ვიძლევი. Да, тлиенат თქვენც არ უნდა დაიჯეროთ ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ ეს არის საჯარო. საჯარო. შეიძლება რაღაცები გენიშნოთ, შეიძლება რაღაცა რეზონირდეს, მაგრამ თლიანად მაინც არა. ესე იგი, ტაროს გაშლა ადამიანზე, რომელიც ურთიერთობის დასაწყისშივე ურთიერთობიდან გასვლაზე ფიქრობს. რაც უნდა იცოდეთ ამ პიროვნებაზე? რაც უნდა იცოდეთ მის ჩანაფიქრებზე? რაც უნდა იცოდეთ მის ინტერესზე? ნახოთ აბა რა ინფორმაცია აქვს ამ ურთიერთობაზე, ამ ადამიანზე. გოშო ძენ ტაროს, ვინ არის, რა არის, რა უნდა, რისთვის შემოდის თქვენ ცხოვრებაში, ან რატო უნდა გასვლა და ასეთი რამეები. მოდით ნახოთ. მოახდინეთ კონცენტრირება ამ დასტის მიმართ, დასტისკენ უფრო სწორად. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება. როგორ ხედავს ოშო ზენტარო თქვენს ურთიერთობას? ნახოთ. როგორ ხედავს, რა არის ეს, რა ურთიერთობა? შეხვედრა ჩანს, ურთიერთობა ჩანს და ერთი შეხედვით ძალიან ჰარმონიული რაღაცა ისეთი, უბრალო ურთიერთობა ჩანს, კი ბატონო. ნახოთ რა აქვს გულში ჩაფიქრებულ პიროვნებს. რა აქვს გულში ჩაფიქრებულ პიროვნებას? ის ერთობა ამ ურთიერთობით. ერთობა და ის გრძნობს, რომ მასია დამოკიდებული ამ ურთიერთობის გაგრძელებას და შეწყვეტას. თლიანად თავიდან ბოლომდე მასია დამოკიდებული. თქვენი მდგომარეობა ცოტა არ იყო სტრესულია ამ სიტუაციაში, იმიტომ რომ თქვენ გინდათ, რომ გაგრძელდეს ეს ურთიერთობა, რაც შეიძლება დიდხანს. და თქვენი ზეიმია, თქვენი სულიერი ზეიმია ამ ურთიერთობაში ყოფნა. მაგრამ ამ პიროვნებისთვის ეს არაფერს არ წარმოადგენს. უბრალოდ აგვირდება სიტუაციას, გაგვირდებათ თქვენ და ასე შემდეგ. ნახოთ აბა მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Ну, как ჩანს ფიქრი? Ну, რა თქმა უნდა, ფიქრობს ეს ადამიანი. შეიძლება თავის გეგმებზე ფიქრობს, შეიძლება თავის ჩანაფიქრებზე ფიქრობს. როგორ ქნას, რა ქნას? და მისი ჩანაფიქრი. მისი ჩანაფიქრი. უშენიროდ გამოდის ამ პიროვნებას თავისი ცხოვრება, თავისი გადადგმული ნაბიჯები. გონიერი ადამიანია. ჭკვიანი ადამიანია, რო იყვნენ ჭკვიანი ეშმაკი. ჭკვიანი ადამიანი, მაგრამ რა არის, იცით, ეს არის რაღაცა დროებითი სილაღე, დროებითი, რა ხანგრძლივი არ არის. დიდხანს ვერ გასტანს ეს. აქ ჩანს ესეთი კომპრომისი. რაღაცაზე თითქოს დათმობაზე მიდის, თითქოს ბოლომდე არ გწირავთ რაღაცნაირად. ძალიან ისეთნაირად დგას ეს
თქვენ ცხოვრებაში. ცდილობს რომ რაღაც აი ეს თავისი ჩანაფიქრი ხო ბოლომდე ძალიან ისე ხისტად არ წარმოაჩინოს და ძალიან ისე არ წარდგეს თქვენს წინაშე, რომ თქვენ არ გათქმევინოთ, რომ აი მე ეს ვინ ყოფილა. ეს ვინ ყოფილა? თავიდანვე იცის, როგორ უნდა მოიქცეს ამ პიროვნებამ. Ну, თქვენი ზეიმი, ჩანს, აქ თქვენი სულიერი ზეიმი ამ ურთიერთობაში, თქვენის პიროვნება ძალიან მოგწონთ. ვნახოთ, აბა, ყველაფერი როგორ განვითარდება, ვნახოთ. თქვენ ეს ადამიანი გიყვარდებათ. Да, ну, შემდეგ იგრძნობთ, რომ чай მოგივიდათ შეცდომა, რომ შეგეყვარდათ ისეთი პიროვნება, რომელიც არ უნდა შეგეყარათ, შეგეყარებინათ. ნახოთ ახლა ამ სიტუაციიდან თავის დაღწევა. ამ სიტუაციაზე, ну, дро ყველაფრის პურნალია შემოკარგებო. თქვენც არ უნდა გადაამეტოთ ძალიან ზედმეტად, არ უნდა იფიქროთ ამ სიტუაციაზე. რამდენადაც თქვენ რო გწოდნოდათ ეს რაგანს რაკვითად შემოდიოდა, ალბათ არ შეიყარებდით ხო ესია. მაგრამ ვინაიდან და რადგანაც ბუნებაში ასია, რომ მამაკაცის ბუნება საერთოდ არის მონადირე ხასიათის, მონადირის ბუნება აქვს ადამიანს, მამაკაც სამყაროში ესია მამაკაცი. წინააღმდეგ შემთხვევაში, ну, კაცობრიობა როგორ გამრავლდებოდა დედამიწის სურგზე. ადამიანი ქალბატონი არის ადვილად დასამორჩილებელი, კიდე ფიზიკურად, კიდე ისედაც გრძნობების მხრივ, ემოციურად. მამაკაცმა ძალიან კარგად იცის ქალის ბუნება, მოეფერები სიტყვით, ხელს გადაუსვავ თავზე და ქალს უკვე უყვარდება. ხო, და აგრეთვე ქალს უყვარდება კიდევ ყურებით, მოსმენით, ტკბილი სიტყვებით, მამაკაც უფრო თვალებით. ეს ალბათ გეცოდინება თქვენც. მოდით ჩანაფიქრი ვნახოთ ამ ადამიანის ამ ურთიერთობიდან, რა ჩანაფიქრი ჰქონდა. Ну, იცით რა, გეტყოდით რომ ეს პიროვნება არ არის, მაინც და მაინც ბედნიერი იცით. ბედნიერი არ არის და ბედნიერებას ეს ადამიანი აღწევს რაღაც, როგორ იცით, თავისი ეშმაკობით, თავისი დიპლომატიით, თავისი ჭკუაგონებით. არეკუთნის და მას სჭირდება ეშმაკობა. ისმით. როცა არეკუთნის ამ პიროვნებას, მერე უკვე იყებენ და საერთოდ არ ამარტო ეს. როცა გზნობენ რომ არასრულფასოვნები არიან, არასრულყოფილები არიან, კიდე ფიზიკურად, კიდე ხასიათით, სულიერად ასე შემდეგ. ეს ადამიანები გადადიან უკვე ეშმაკობაზე, დიპლომატიაზე. შენი ვრად კარგად გამოვდით ეშმაკობა. მე ვიცი მაგალითად ერთი შემთხვევა. მამაკაცი, რომელსაც ჰქონდა აი ძალიან დაბალი დონე ინტელექტუალურ განვითარების. მაგრამ მან ისწავლა მოქცევა, მან ისწავლა ლაპარაკი, ქცევები, მანერები. ჩამოგზავნა ქალაქში, დაიწყო მუშაობა და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ მოეწონა ძალიან კარგი ინტელექტუალური ოჯახის შვილს, ქალბატონს ეს მამაკაცი. შემდეგ ისე მოხდა, რომ აი ნამდვილ ამბავს გიყვებით. შემდეგ ისე მოხდა, რომ დაოჯახებაზედაც მიდგა უკვე საქმე. ამ გოგოს მშობლებს ძალიან არ უნდოდათ. მაგრამ ამ გოგოს შეუყვარდა. Ну, დაოჯახდნენ შვილიც და დაფეხმძიმდა კიდევაც ეს გოგო. მაგრამ რა ხდება, მერე ნახეთ. ბოლომდე თამაში ვერ შეძლო ამ კაცმა. უბრალოდ ბიჭმა ვერ შეძლო ბოლომდე თამაში და გამოამჟღავნა მან თავისი აი გონებრივი შესაძლებლობები, თავისი ინტელექტუალური შესაძლებლობები, მაგრამ უკვე გვიანი იყო. გოგონა იყო დაფეხმძიმებული და ბავშვს ელოდებოდა უკვე დღე-დღეზე. გოგომაც დაინახა ამ ბიჭის ნამდვილი სახე და მშობლებმა ხო ისედაც იცოდნენ. მოკლედ ისე მოხდა, რომ დაშორდნენ ესენი ერთმანეთს და რა გამოვიდა. ამ ბიჭმა, ну, გაიტანა მაინც თავისი თავი, აი ამ ოჯახში ხო იყო.
სამსახურიც იშოვა, წამოვიდა რა თქმა უნდა, გამოაგდეს იმ ოჯახიდან, სამსახური დარჩა. დღეს უკვე არ ვიცი მე როგორ არის, სად არის. აი ესე იქცევიან, ესე იქცევიან მამაკაცები. და ამ დროს არის საჭირო ფხიზლად იყოს ქალბატონი, ხო? ფხიზლად, უფრო მეტი გამოცდილება კონდეს, რომ არ მოტყუდეს. ძალიან ადვილია ქალის მოტყუება, ძალიან სიტყვით, მოფერებით, დაყვავებით, საჩუქრებით, ძალიან ადვილია. ხო, მოკლედ, ესე იგი, ამ სიტუაციაში, ხო, როგორ ხედავს ახლა, რჩება თქვენთვის ტაროსგან. რჩება დარიგება ტაროსგან. რჩება დარიგება ტაროსგან. როგორ უნდა მოიქცეთ სიტუაციაში, როცა თქვენ კარებს უღებთ არც ისე დიდი ხნის ნაცნობს, თქვენ გჯერათ მისი და ფაქტიურად არ იცით ვის უღებთ კარებს, ხო? შემოდის ეს პიროვნება და სწორედ ეს ვიდეო არის გადაღებული, ამ ვიდეოს წერ ასეთი სათაურით. ტაროს გაშლა ადამიანზე, რომელიც ურთიერთობის დასაწყისშივე ურთიერთობიდან გასვლაზე ფიქრობს. ხო, ну, აქ კიდე ცოტა განსხვავებული სიტუაცია. ესე იგი, ეს ადამიანი დასაწყისშივე ფიქრობს ურთიერთობიდან გასვლაზე. ხო, ნახოთ აბა, რჩევა თქვენთვის. როგორი რჩევა აქვს ტაროს თქვენთვის? აი, აქ თქვენ გწურიათ ბედნიერება, გწურიათ სიყვარული. და გირჩევთ ტარო, გირჩევთ რომ იყოთ უფრო ჭკვიანი, უფრო ბძენი და არასოდეს არ შეედაროთ სხვას. და არასოდეს არ მოახდინოთ ისეთი შედარებები, რომ აი ის რომ ესეა, მოდი მეც ისე ვიქნები. შეიძლება იმას გაუვიდა ისე და იმას გაუმართლა და თქვენ არ გაგიმართოთ რაღაც სიტუაციაში. ამიტომ შედარებებს და აი რაღაც მსგავს რაღაცებს მოერიდეთ. შეიძლება თქვენ შემთხვევაში არ გაამართლოს ამ სიტუაციამ, ასეთმა მიდგომამ, საკითხის მიმართ მიდგომამ. და ნახოთ როგორ ხედავს აბა თქვენს მომავალს. თქვენს მომავალს როგორ ხედავს ამ პიროვნებასთან, შევხედოთ. იცით რა არის, არ იყოს ეს საბედისწერო შეცდომა. ძალიან ფრთხილად იყავით. შეიძლება ნებისმიერ შეცდომას მოყვეს აი თქვენი ცხოვრების რადიკალური გადატრიალება. ამიტომ ძალიან ფრთხილად იყავით. თუმცა მე რაც არ უნდა გაგაფრთხილოთ და ტაროსგან რა გაფრთხილებაც არ უნდა მიიღოთ, რაც საჭირო ალბათ ის მოხდება. იმიტომ რომ სამყაროდან განსაცდელი მოდის, იმიტომ რომ რაღაცა ვისწავლოთ, გავიზარდოთ სულიერად, მენტალურად გავიზარდოთ და სწორი ნაბიჯების გადადგმა ვისწავლოთ. თქვენ თუ მოტყუდებით მაგალითად რაღაც საკითხში, ხო, ესე იგი ამ მიმართულებით ხართ სუსტი. ამ მიმართულებით თქვენ არაფერი არ გაგეგებათ. და სამყარო თქვენ მიგანიშნებთ, რომ თქვენ არ იცით, არ ერკვევით ამაში და მოდი გაერკვიე. გაკვეთილებს გიგზავნით, ხო? ცხოვრებისეულ გაკვეთილებს. აქ არის ესეთი ცხოვრებისეული გაკვეთილი, რომელიც ნამდვილად გჭირდებათ, რომ გაიგოთ. ამას თქვენ გვერდს ვერ აოვლით. ეს ამბავი თქვენ ცხოვრებას რადიკალურად, აი ვინილის ფირფიტასავით გადააკრიალებს. სამაგიეროდ თქვენ ისწავლით რაღაცას, ისწავლით ცხოვრებას და დაინახავთ თქვენს თავს სხვა მხრიდან, რომ თქვენ ისეთი კი არ ხართ, არამედ აი ასეთი, უფრო ჭკვიანი, უფრო გონიერი. რა თქმა უნდა, ამ განსაცდელის მერე თქვენ უფრო იქნებით უფრო დაბრძენებული, ჭკვიანი, გონება მახვილი და ადამიანი, რომელიც ორნაბიჯებს გადადგამს. თქვენ უფრო, თქვენ უკვე ადვილად ვეღარავინ ვეღარ მოგატყუებთ. და მე მაინტერესებს, კიდევ ერთხელ შევეკითხები, რას იცით, თქვენი იღბალი, მომავლის იღბალი, რას ხედავს ოშოძენტარო თქვენი მომავლიდან, თქვენი იღბალი, აბა ნახოთ. იღვალი, კი ბატონო, აი ეს ყველაფერი, თქვენ გასწავლით ჭკუას, გამოცდილებას შეგძენთ, სიბრძნეს შეგძენთ.
და ეს არის ადამიანი, რომელიც დამშვიდდება რაღაცა პერიოდი თავის ცხოვრებაში, დამშვიდდება და ყველაფერს აი გადაფასებას რო ახდენთ, იცით? აი ესე არ უნდა მოქცეულიყავით, ესე არ უნდა გეკნათ, ესე არ უნდა გეთქვათ. ამ ყველაფერზე დაფიქრდებით და ბევრ რამეს მიიღებთ, ბევრ რამეს გაუშვებთ წარსულში. ეს არის მოწიფულობა. მოწიფულობა. შეიძლება ახალგაზრდა ადამიანმა იმდენი რამე გადაიტანოს ცხოვრებაში, რომ ის უკვე იყოს თავისი გამოცდილებებით ტოლი და სწორი ხანდაზმულის. ესეც შეიძლება. ახალგაზრდა, რომელიც უფრო გამოცდილია ცხოვრებით. კი ბატონო, ესეც შესაძლებელია. თქვენი შესაძლებლობები. აქ ჩანს უკვე თქვენი შესაძლებლობები, რომელსაც თქვენ შეიძენთ, აი რა იმ პერიოდში, რომელიც თქვენ გამოიარეთ, რომელიც იყო, რომელიც წარმოადგენს თქვენთვის განსაცდელის და გამოცდების პერიოდს. შესაძლებლობები ძალიან დიდი და ეს ხართ თქვენ. იცით რა არის? თითქოს ცხოვრება გამოაღვიძებს თქვენში, აი იმ მიძინებულ რესურსებს, რომელიც თავიდანვე უნდა გამოგეყენებინათ, მაგრამ არ გამოიყენეთ. რაღაცა პერიოდი იქნებით მარტო და თქვენ აღმოაჩენთ, რომ აქამდე გძინებიათ და თქვენ აღმოაჩენთ, რომ აქამდე საერთოდ ისე ვერ ხედავდით სამყაროს, როგორც სინამდვილეში არის. ეს ხართ თქვენ, რომელიც უკვე თამამად ამოიღებთ ხმას, რომელიც უკვე თამამად წარმოთქვამთ თქვენ სიტყვას და თამამად გადადგავთ ნაბიჯებს, რომ ხალხო, ეს მე ვარ. და არა ვარ ის, ვისაც მანამდე მიცნობდით. აი ესეთი შეგრძნება გექნებათ. თქვენ იქნებით უფრო გაძლიერებული, დაბრძენებული. დიახ, აქ ჩანხართ თქვენ, რომელიც ვერ ხედავდა აი იმ ერთ გასასვლელს. ვერ ხედავდა და თითქოს რაღაცა პერიოდი, აი რაღაცა ნისლში, ბურულში იყავით და ვერ გიგრძნობდით სად რა ხდებოდა თქვენს თავს. მაგრამ დადგა დრო თქვენს ცხოვრებაში, როცა მოხდა თქვენი სულის და ხორცის კურნების. თქვენი სული და ხორცი განიკურნა თქვენი განსაცდელებითვე. თქვენი განსაცდელებით, რამდენადაც განსაცდელი შესანიშნავად ასუფთავებს ბიოველს, კარმას. და ვნახოთ ახლა, ამოვიღოთ სამი არკანი. ერთი, ორი, სამი. თქვენ თავისუფლად შეგიძლიათ გადადგათ ნაბიჯები. თქვენ დაცული ხართ სამყაროდან. და თქვენ გჭირდებათ რაღაცა სულის სითბო, იცით? სულის გათბობა გჭირდებათ. იტირეთ, იყვირეთ, გადით სადღაც მინდორზე, წადით სადღაც აგარაკზე, იყვირეთ, ორმოამოთხარეთ, ჩაზახეთ. თქვენ გინდათ გამონთავისუფლება რაღაც ამ ემოციებიდან, იცით? გამონთავისუფლება. თქვენ დაატარებთ ამ ემოციებს. წარსულში გაუშვით, ჩემოკარგო, ეს ხშირად გახსენდება თქვენ ეს მტკივნეული წარსული. თქვენ უკვე ხართ აი ამ იცით, ეს როგორ მერამდენე ზეიმი, ნახეთ, უკვე ჩანს რაღაც მინიშნებები, რომ თქვენ გელოდებათ შესანიშნავი მომავალი. და ამიტომ აქედან და გამოყვიდეთ, ეს აღარ გარგებთ თქვენ, აი ეს ცრემლიანი წარსული აღარ გარგებთ. თქვენ შეგიძლიათ გადადგათ ნაბიჯები, როგორც ჯადოსნური ხალიჩა, აი ისე ეს ციმციმ გადაგიყვანთ სამყარო ერთი ადგილიდან მეორეზე. მომავლიდან მოდის დიდი მფარველობა სამყაროდან. თქვენ შეგიძლიათ თამამი ნაბიჯები გადადგათ, მაგრამ იმედია, რომ შეცდომას აღარ დაუშვებთ და ეს განსაცდელები, რაც თქვენ გადაიტანეთ, გამოგადგებათ სამომავლოდ. თქვენი სიბრძნე, თქვენი გონიერება გამოგადგებათ სამომავლოდ. მომავალი თქვენი იქნება აი ასე, დაცული სამყაროდან, ღვთისაგან დაცული და ასეთი საზეიმო. აი ასეთი ბედნიერი. ეს არის თქვენი პროგრამა. თქვენი. ესე იგი, ვისაუბრეთ ჩვენ თემაზე, ტაროს გაშლა ადამიანზე, რომელიც ურთიერთობის დასაწყისშივე ურთიერთობიდან გასვლაზე ფიქრობს.
ხო. Ну, ის ადამიანი გავუშვით. Გავუშვით, მაგრამ იმის მერეც გავაგზელებ ჩვენ და შესანიშნავი მომავალი გელოდებათ. Ასე რომ გული არ გაიტეხოთ. ის ვინც შემოდის ჩვენ ცხოვრებაში, აი ეს უარყოფითი ადამიანები, ისინი არიან საჭირო ჩვენთვის. ჩვენი აი ჩათვალით რომ თითო ადამიანი არის თითო მკურნალი საშუალება ჩვენი სულისთვის. ეს ადამიანები შეიძლება იყვნენ ძალიან პოზიტიურები, მეორეს ხრივ ნეგატიურები. გესმით, ამისთვის თქვენ უნდა იყოთ მზად. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, თქვენი მყოფებოდით ტაროს არხზე. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩით აი ესეთი ვიდეოები, ასეთი ინფორმაციები. თქვენ ამ ინფორმაციებით ხართ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოგესურვებათ, დამირეგეთ ტელეფონზე 599577343. ვიმეორებ 599577343. კიდევ ერთხელ გმადლობთ, რომ მისმინეთ და რომ იყურებთ. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა, ღვთისმფარველობა და ბედნიერი მომავალი ქონოდეთ. გონიერი ნაბიჯების გადადგმით. მომავალ შემოდგომაზე.